Mogisant, Muguru, Chemsakalieris, Warnings, oder Dress, Mavirab, Kidevert Videos, und Amjeratik Nebus Hot Epis Videos, das me und Agamovic Ero Saiti dann. Wishi dann, Amenatebi, Shem, der Gdautest oder Nachot, Rogormishops, Wishi, Rogor Switzies, Saiti, Wishi Bears, Skamaus, Anu Axon, Susset, New Tips, Romans, Armushops, das Shem, der Magramiaritz, Skolaperem, der Minda Gamovic Ero Nachot, Raik Neba, Chirdavarats, Element, Aron, New Tips, Sachshi, Videos, Twist, der Rogor Switzi, Wishi, Siapat, Amtem Mod Shewald, Gamovic Ero Ragazeps, Argib Ero Ragazrats, Chirdeba Didat, SRS Mikrofon, Romans, als Gamovic Ero Garet, Gadarem Pisas, Lavalier Mikrofon, Egrequia, Aris Abeliani, Dog Osher de Barame, Telephone, Sun Voice Recorder States, Erskmas, Subtat. Amit am Ende des Tages zu kommen wird zero. Da arbeitet ja keine Schottischerisk. Argi passe bi. Akad am Satz ist halt upaso. Und du nach Tages zu arbeiten upaso. Shipping ist voll mit Ilari. Ei, es hat mir fast alle ja upaso. Magram Chefal Shipping ist da alles hat zu Satz gut mit Ilari. Nur es hat Mikrofon im Haus. Kam uns ehrlich AliExpress. Dann am Mod Pirueli ist nach vorne Tages. Ormus der Waller ist magrot. Hier ist gut Ilari. Shipping ist Ilari. Kam uns voll mit Ilari ist. Und du nach Hotel da war mal dort S. Okay, item added to cart. Das პირველი, მინდა ჩემი ვიდეოების თვის ავიღო green screen, რომელსაც გამოვიყენებ უკან, მინდა background-ი და ნუ სკეჩების გადაღება მინდა და კარგი ხანია, ამიტომ მინდა რომ ესეთ რითიც გავაკროფ უკანა ფონს. Okay, green screen-ს ეს თესე უნდა იპოვოს, რამე? Oh, shoes. არ მინდა shoes ფეხსაცმელები. Წვანი ფეხსაცმელები ნაღლად არ მინდა ხოლმე. Მოდი დავამატებ რამე ისეც რომ ხარისხიანი იყოს და ნუ კარგად გამიძლოს თან დიდია როგორც ვიცი ეს 3 მეტრი 5 მეტრზე. Საკმაოდ დიდია ეს თუ არიცით. Მოდი ამას დავამატებთ და დავაჭიროთ buy. Okay, ესეც მეორე ნივთი რომ ეს დავამატეთ. Მოდი ახლა ახალ მიკროფონი გამოვწეროთ. ამ მიკროფონს ასევე შეჭirdება voice recorder-ი. Მე voice recorder-ი არ მაქვს. Და მოდი გამოვწერ ამ voice recorder-ს. Იმედია კარგი ხარისხის იქნება. Მოდი ნახოთ რა არის voice recorder-ი. ეს ნორმალურს გავს memory 8 GB. თავარია ის თუ როგორ იწერს მას. Მე გარის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის. დავამატოთ ჩვენს cards. Da გამოვიწეროთ ეს. Okay. Მოდი ახლა ნახოთ შემდეგი ნივთი რომელიც გამოვიწეროთაც ფიქრობდი და ეს ხოთ შეიძლება უკვე არჩეული მაქვს. Ანუ არ არის რაღაც ესეთი ახალი ნივთი რომელიც ვაუ ვიტყვი რაღაცას. ეს არის ეს smartwatch-ი რომელიც ავარჩიე. Ანუ რაღაც მომეწონა, კომფორტულია. Და მოდი ეს ჩვენი smartwatch-ი დავამატოთ. Კარგი, ეს არის ჩემი ნივთები რომელიც დავამატე cart-ში. Ამ ყველაფერს გამოვიწერ და დაგიბრუნდებით როდესაც უკვე ჩამომივა. Dorzat zu kommen, wir sind auf der Piste. Rogorts, ich kann nicht mehr mit dem Mann, der ist ein bisschen. Arbeits, ich kann nicht mehr mit dem Mann, der ist ein bisschen. ნახავთ რას უნდა ველოდოთ ვიშიდან. ძალიან მინდოდა ასეთ ვიდეოს გადაღება და დატესტო ვიში როგორ მოქმედებს, იმიტომ რომ ვიცი რომ ცნობილი საიტი არის, თუ თქვენ არც შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ. Არის ძალიან კარგი საიტი, არის ბევრი იაფასიანი ნივთი, ან ძვირიანი ნივთები იაფად, თუმცა ვიდეო კარტებს როგორც გავიგე არ უნდა ენდოთ. მეთუმეტეს 1060 ყალბი ჩამოდის, მაგრამ სხვა რამეებს რომ შევეხოთ, როგორც ვიცი კარგი ხარისხის ჩამოდის. არ ვიცი დღეს მინდა დავტესტო ეს ყველაფერი, როგორ მუშაობს, როგორ მოქმედებს და მოდი დავიწყოთ განხილვა. პირველ რომელიც ხელში მაქვს ეს არის green screen-ი, ჩამოვიდა ძალიან ძიმე იყო, საკმაოდ როგორც ვიცი 2 კილონახევარი. როგორც ვიცი ეს უნდა იყოს კარგი green screen-ი, კარგი ნაჭერი, რომელიც არიკეცება და არტოებს ნაწილებს და თუ ეს მართლა გამოვიდა და კარგი იყო, გამოვიყენებ შემდეგ სკეჩის ვიდეოებში. შემდგომ დალაიქეთ ვიდეო თუ გინდათ რომ გადავიღო სკეჩები, რატო იქნება ამ საკანცელარიო დანასესე. Და მოდი დავიწყოთ ამისი გახსნა. Okay. Green screen-ს არ მივაყოლოთ ამას. Ути გავხსენე და შეგნით როგორც ჩანს დევს გიგანტური, აი გიგანტური green screen-ი. მართლა არ მეგონა ამხელა რო იქნებოდა. საკმაოდ მძიმე არის, ახლა 2 კილო ნაჭრისთვის არ არის ცოტა და არის შეგნით green screen-ი და ეს რაღაცეები რაც არ ვიცი რა არის სხვა შორის. თუმცა დაახლოებით მგონი ვიცი რაც უნდა იყოს, ეს არის ამ green screen-ის დასამაგრებლები. აქვს ამას თავისი შტატივები, სადაც მაგდება ეს green screen-ი. მაგრამ მე არ მაქვს, ამიტომ მომიწევს ან კედელზე გაკვრა ან რამე ოთახში მოწყობა. თუმცა ხო ეს არის ამისთვის, მე რომელიც არ დამჭირდება. ნახოთ ახლა green screen როგორი არის თვითონ, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი მაინც ეგ არის. არის
დიდ პარკში, რომელიც შეკრულიც არ არის და გაიხსნა უკვე და ეს რა საკმაოდ უცნაურად შეგვიძლია სკრინი, არ ვიცი რატო. ესე არ უნდა იდოს მგონი, დაკუჭული არის ყველაფერი, მაგრამ არ ვიცი, იქნებ ნაჭერი ისეთია, რომ ამანაც არ დაკეცოს. ამოვიღოთ. Okay, ეს არის ჩვენი green screen-ი. ჯანდაბა დიდია ძალიან. დიდია და სხვათაშორის უნდა თქვა, რომ ძიმეა. Და ესე იგი, ეს არ უნდა იკეცებოდეს. ანუ ეს რომ გავშალო, აი იშლება. ეს მაგალითად მოუკუჭო ცოტა, რომ მაგალითად დაეთყოს, რომ მოუკუჭულია. და ახლა გავშალო. ანუ ეს ვიდეოში უკან არ გამოჩნდება green screen-ის ნაწილები, ეს პატარები, იმიტომ რომ განთება არის კარგი, არ შეუშლის ხელს. და ხო ეს არის ჩვენი green screen-ი. Მოდი ნახავ რომ ხელა არის და ერთად შევაფასოთ. Okay, რომ გავშალოთ ეს ყველაფერი არის გიგანტური, როგორც ჩანს. Okay, ეს ამას კიდე სხვადასხვა ძალიან დიდია. ო, ჯანდაბა, ამას Okay. Okay, არ თავდება და არის გიგანტური green screen-ი, როგორც ხედავთ. დომდი ამას დავკეცავ. დომდი ამ ყველაფერს დავკეცავ და შევინახავ, იმიტომ რომ არ მინდა დაიკუჭოს მასლა. და ხო. როგორც იქნა, დავკეცე ასეთ გიგანტურ green screen-ს, არ უნდა ეხუმროთ, იმიტომ რომ არ არის მარტივი. და ხო, გადავიდეთ შემდეგ ნივთზე. კარგი, შემდეგ ნივთზე ვიტყვი რომ გავხსენი, ნახე რა იყო შიგნით და დავტესტე, თუმცა ამ ვიდეოშიც გავხსნი და ეს არის რეკორდერი, voice recorder-ი, რომელიც მომავალ ვიდეოებშიც გამომადგება, რადგან ხმის ჩამწერი სიმართლე რომ გითხრათ, არ ხსე მჭირდება. და მოდი გავხსნათ ეს, ნახოთ რა არის. დავტესტოთ. ასე ხმის ჩაწერის ტესტს ნახავ როგორ არის, იმიტომ რომ არ მინდა რომ ფალში გაიყოს და მაგალითად უაზრო ჩამომევიდეს, უბრალოდ დიზაინი მომეწონოს და ხარისხი არ ვარგოდეს. და ხო ამ voice recorder-ის მოყვება ასევე თავის პატარა USB და ინსტრუქცია, რომელიც არ დამჭირდება, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ამის მოხმარება. და მოდი თავიდან ჩავრთოთ ეს voice recorder-ი, ნახოთ რა იქნება. Okay, loading your crowds. აი ეს არის უკვე ამის ინტერფეისი, როგორც ჩანს. ერთი ის მომეწონა ამ voice recorder-ზე, რომ აქვს მიკროფონის ჩასართველიც. Mikrofonis da qursasmenebis aqs aseve tavis funktsiebi USB-t gadatana 8 GB memory da rogorc vitsi magali kharis khiak da sakmao diafia voice recorder-istvis amito mod chartot da unakhot ra ikneba argi ano akhla es unda izerdes chems khmas da ar vitsi akhla rogoris mis tumtsa tken gaigebt da nu editchi ro gavshe qolapers gaigebt aseve uertzeba line in mikrofoni romelis gamouzere enteba aseti tsiteli natura rotsats chartte chazera ამიტომ მარტივად არის შესაძლებელი იმის გაგება იწერს თუ არა ეს რეკორდერი. ეს რეკორდერს რატო ეძახი ხმის ჩამწერი ქვია? Ну ხო, ეს ხმის ჩამწერი. ამიტომ შეგვიძლია play გავაკეთოთ და მოусმინოთ. თვითონ ჩამწერსაც აქვს შიგნით მოსმენის ფუნქცია და მოდი ნახოთ რა იქნება. ანუ როგორც ხედავთ, ხარისხი არ არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ არის მოდი ასე ვიტყვი, იაფასიანი voice recorder-ი. თუ გინდათ უფრო ხარისხიანი და მაღალფუნქციური recorder-ი, მაშინ მოგიწევთ უფრო მეტი თანხის გადახდა. თუმცა ეს იაფასიანისთვის ცუდი არ არის, ვიშზე არის, შეგიძლიათ გამოწეროთ თქვენს და მოდი გადავიდეთ შემდეგ ნივთს. Okay, შემდეგი ნივთი რაც მაქვს, ეს წინა ნივთს, ну ესე პარალელურად არიან ერთმანეთთან, ერთმანეთს ჭირდებათ, მოდი ასე ვიტყვი. ეს არის Lavalier Professional მიკროფონი. ცოტა პირიქი წავიკითხე, მაგრამ მაინც. ეს არის მიკროფონი, რომელიც უმაგრდება ამ ადგილას, მაისურზე. არის კაბელიანი და ასე ხდება ხმის ჩაწერა. მგონი ხმა გამიგუჭი და არ ვიცი რა დაემართა ჩემ ხმას, მაგრამ უთითა როდესაც ამოვიღე, ეს არის შიგნით რაც იდო, არის შიგნით მიკროფონი, სხვადასხვა ნაწილები. ეს არ გამიხსენია ფოტოშორის, არის ჩოლბრი მიკროფონი ჩანს. ესეთი რაღაცები მქონია ადრეც და დამიტესტია კიდეც, ამიტომ არ ვიცი ეს როგორი იქნება. უფრო სწორად და კარგად შევამოწმებ და დავტესტავ ამის ხმას, რადგან გამოცდილება მქონია ასეთ მიკროფონებთან. და მოდი ნახოთ რა იქნება. ეს არის ჩვენი პატარა ნაწილი, რომელიც ვორდდება voice recorder-ში რომ შეერთდეს. უნდა დავაკავშიროთ ამას. ესე და შემდეგ შევაერთებთ ამ voice recorder-ში, რომელიც მე ხელში მიკავია და ასე დავტესტოთ ხმა როგორი წერს. მოდი არ მინდა ბევრი ჩალჩი, უბრალოდ ამას ასე მივამაგრებ. ესე. და არც ისე ჩავიწერ, აქედან უნდა ისმოდეს ჩემი ხმა. არ ვიცი, რამდენად სუფთა იქნება, თუმცა წეს თუნდა იყოს, იმიტომ რომ кайფასი ღირსეს მაინც. ახლა ეს როგორი არ ბესე გამოწეროთ, მგონი 1 $-ამდე ღირს, მაგრამ იქ
Sariel Parkში მოდის და მარტო მიკროფონია, ამიტომ ბევრს არ უნდა ელოდოთ იქიდან გამოწერილზე. კარგი, ანუ ახლა ეს ჩემს ხმას იწერს, როგორც ვიცი. Და როგორც ვიცი, უნდა იყოს კარგი ხარისხი. არ ვიცი, 1 2 3 მიკროფონში ისმის და თქვენს შეაფასეთ როგორი ხმა არის, როგორ მოგწონთ. თუ მოგწონთ, შეგიძლიათ თქვენს გამოიწეროთ. Link იქნება აღწერაში. Wish. Wish-დან საქართველოს ჩამოდის ამანათი, ამიტომ ამაზე პრობლემა არ იქნება, შეგიძლიათ მარტივად გამოწეროთ. მოდი ერთ იმას ვიტყვი, რომ აქ რეკორდერში ხმა ისმის ისევე როგორც წინაზე, თუმცა კომპიუტერში გადატანისას ეს დიდად იცვლება, იმიტომ რომ აქვს თავისი კონდენსაცია. აქვს მაგალითად ერთ ფარეს მიკროფონი, რომელიც მარტო ჩემ ხმას იწერს, მაგრამ როგორც ვიცი, ამ მიკროფონს აქვს გარშემო, რაც ყველაფერს იწერს, ამიტომ ეს მე არ მომწონს დიდად. შეგიძლიათ თქვენ გამოიყენოთ, თუ ეს მოგწონთ. შემდეგი ნივთი, რაც ჩამომივიდა, გავხსენი, დაუტესტე და ღმერთო ჩემო. ასეთი ნაგავი ნივთი ცხოვრებაში არ მინახია. ეს ჩამომივიდა, ეს საათი პარკით. ხუთი არ ქონდა, ხუთი არიდო, იყო ხოლმე პარკი, პარკში იდო ეს. რომელშიც მე ვეცი, ამდენი თანხა, ამდენიც ნახეთ და არ ვიცი, აი უბრალოდ არ ვიცი, არ ერთვება. სადე დატენო? შევაერთე USB-ზე, მაგრამ როდესაც ვაჭერ ჩართვას, მოდი აბა ნახოთ რა იქნება. მიჭერია ჩართვაზე. საერთოდ არაფერი არ ერთვება. ელემენტი შევამოწმე, არის ედება ასევე რაღაც ჩიპები და რაღაცები, აქედან იხსნება ეს ნაწილი, რომელიც ძალიან რთული გასახსნელია და შეიძლება გეგმოს რომ გატყდა, მაგრამ არა, არ გამტყდარა. აქ არის ეს ელემენტი ყველაფერი, მაგრამ ელემენტი არის გაბერილი. პირველად ხედავ ესეთ რაღაც ელემენტი არის გაბერილი. შეხედოთ. ელემენტი არის რაღაც გამობურცული, აფეთქებული. ესეთი ხარისხის ნივთი არ გამომიწერია არასდროს, აი არც AliExpress-იდან, არც GearBest-იდან, არც აი ნებისმიერ საიტიდან. გამიცრუდა იმედები. კარგი თანხა გერს, როგორც თქვენ ნახეთ და ასე ტყუილად რომ არ მუშაობს, აი არაფერს არ შეიძლება, არანაირი ფუნქცია არ აქვს ახლა ამას, რომ გადავაგდო შეიძლება არც მეწყინოს, იმიტომ რომ აი არაფერს არ აკეთებს. აი უბრალოდ როგორ დამსკამა Wish-მა, ამაზე უფრო მეშლება ნერვები, ვიდრე იმაზე რომ ეს არ მუშაობს. მაგრამ ხო როგორც ჩანს დაგვსკამა Wish-მა, არ გირჩევთ მე რომ გამოიწეროთ ეს ნივთი, ეს smartwatch-ი, რომელსაც smartwatch-ს ეძახიან, და თუ გინდათ ამის გამოწერა, გირჩევთ გამოიწეროთ AliExpress-დან ან Amazon-იდან ან ჯანდაბას eBay-დან ნახმარი იყოს. მაინც იმუშავებს და ეს ნაგავი არ გამოიწეროთ Wish-დან. და არჩე რაღაცაზე ამას ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ green screen-ს არის ხარისხიანი, voice recorder-ის კარგად იწერს, მიკროფონსაც არაუშავს, თუმცა უკეთესველოდი. მაგრამ ხო ეს იყო ყველაფერი, რაც ჩამომივიდა. იმედია მოგეწონათ ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, ასევე გამოიწერეთ არხი და დააკომენტარეთ, მაგალითად, როგორი სკეჩი გინდათ ნახოთ მომავალში. ასევე თუ გინდათ სხვა საიტებიდანაც რომ გამოვიწერო, ماشي დააკომენტარეთ, რომელი საიტებიდან გინდათ რომ გამოვიწერო. იქნება Amazon-ი, AliExpress-ი, GearBest-ი, თუ რა ვიცი, ნებისმიერი სხვა. იმედია მოგეწონათ ვიდეო და გნახავთ შემდეგ ვიდეოში. Bye.